პროფესიონალი მსახიობისთვის თეატრი არის. ეს არის თეატრია, თეატრი, მსახიობი თეატრი. კინოს პატივისცემა, ხო. კინო პოპულარულ ასე. კინო არის რეჟისორის ხელოვნება არის ბატონო. იქ გაიხედე მარჯვენივ, გაიხედე მარცხნივ, ესე გეტყვი, უნდა გააკეთო, მოგწონს არ მოგწონს. მე რო ხატავდი ამ ბევრი რამე ხო ახლა საკუთარ თავზე ძნელია სალაპარაკო. ხო ძნელია ლაპარაკი და ბევრი რამე მომიცა, მერე თვალი დაკვირვებული ახლა უნდა ვთქვა, არ მინდა. მოკლედ არა, არ გამიჭირებია არაფერი. არაფერი. უბრალოდ ისა მქონდა ხასიათი ცუდი მქონდა მე. რაც არ მომეწონებოდა იმას ვერ გამაკეთებინებდი ტყუილი არა. ვცდილობდი, მაგრამ არა. არ გავაკეთებდი იმას.